ჩვენ ეროვნული არქივის პავილიონში გამოვფინეთ 1920-იანი წლების ის პოსტერები, რომლებიც ჯერ კიდევ მაშინ მიმართული იყო ქალის წინააღმდეგ და ოჯახში ძალადობის ფაქტების წინააღმდეგ და გამოვფინეთ ასევე ის პოსტერები, რომლებიც წარმოგვიდგინეს კომპანიებმა იუსტიციის სამინისტროს მიერ ჩატარებული კონკურსის ფარგლებში, იმ დიდი კამპანიის ფარგლებში, რომელიც სტამბოლის კონვენციის რატიფიკაციის შემდეგ ჩვენმა სამინისტრომ წამოიწყა, რომელსაც ქვია იმოქმედე. იმოქმედე, იმიტომ რომ ოჯახში ძალადობა იმ ოჯახის საქმე არ არის მხოლოდ, როგორც ამის სტერეოტიპი არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, როგორც როდესაც ბავშვებს ოჯახში ცემენ, ეს არ არის იმ ოჯახის საქმე მხოლოდ, როდესაც მოხუცზე ძალადობენ, ქალზე ძალადობენ, მამაკაცზე ძალადობენ, ეს ვერ იქნება მხოლოდ იმ ოჯახის საქმე. ასევე ჩვენ ის 20-ზე მეტი კანონი, რომელშიც ცხრება შევიტანეთ, გვინდა უფრო პოპულარული გავხადოთ და ერთად ვებრძოლოთ იმ მანკიერ ფენომენებს, როგორც არის მაგალითად არასრულწლოვანთა ქორწინება და სხვადასხვა ტიპის ფსიქოლოგიური თუ ფიზიკური ძალადობა ადამიანებზე ოჯახში და უფრო ზოგადად ქალის წინააღმდეგ მიმართულ ძალადობას. გამოვავლინეთ გამარჯვებულებიც, სამი პოსტერი, გამარჯვებულების პოსტერები შეინახება ისევ ეროვნულ არქივში და უკვე ამ დღეიდან 100 წლის მერე მომავალი თაობები შეაფასებენ ამ პოსტერებს, ისევე როგორც დღეს ჩვენ შევაფასეთ 1928 წელს შექმნილი პოსტერები. იუსტიციის სამინისტროსთან ერთად ჩაერთო ძალადობის წინააღმდეგ კამპანიაში საკომუნიკაციო სააგენტოების ასოციაცია. შესაბამისად, ყველა ის ქართული სარეკლამო სააგენტო, რომელსაც გული შეტკივა ქვეყანაში არსებულ ინფონზე, რაც ხდება, მომზადდა პოსტერები, დღეს გამოავლინეთ გამარჯვებულები და მე ვფიქრობ ისტორიული დღეა, რადგან ეს პოსტერები შეინახება აქ და იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე აღარ მოგვიწევს ოჯახურ ძალადობაზე, როგორც რეალურ პრობლემაზე საუბარი და ის იქნება წარსული.